ბატონო პაატა, LGBT საზოგადოება, მოსახლეობის ეს ფენა, რას წარმოადგენს მთლიანობაში სამეცნიერო თვალსაზრისით და უნდა მოიაზრებოდნენ თუ არა ისინი ერთ ჯგუფში? აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გიორგის, გიორგი ბეროშვილისას, რომელიც რამოდენიმე წამის წინ იყო ეთერში. ამოღებულია თქვენ სწორად, ძალიან დიდი ხანია. ოღონდ ამოღებული ჩვენ უგავერთიანებთ ერთად, ნუ ვიტყვით ლესბოს, გეი, ბი, ტრანსსექსუალი, ხო ესეა? ტრანსსექსუალები რჩებიან დაავადებათა საერთაშორისო ჩამონათვალში და მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანები მოღმართავენ და თხოვლობენ დახმარებას. თუმცა დახმარებას თხოვლობენ, ეს არ არის ორიენტაციის პრობლემა, ეს არის სქესობრივი აუტოიდენტიფიკაციის პრობლემა. ანუ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად, გენეტიკურად, ქრომოსომების დონეზე გვაქვს საუბარი, ფიზიოლოგიურად მიეკუთვნებიან ერთ სქესს და მათი სქესობრივი თვითცნობიერება არის საწინამდებო სქესი. ანუ ისინი მიიჩნევენ საკუთარ თავს საწინამდებო სქესის წარმომადგენლებად. ისინი თხოვლობენ დახმარებას იმ კუთხით, მათ უნდათ სქესის შეცვლა. ანუ წამყვანი ამ შემთხვევაში არის მათი ფსიქიკური სქესი და არა ფიზიკური, ფიზიოლოგიური, სომატური სქესი. რაც შეეხება დანარჩენ პრინციპში, შეგვიძლია გავაერთიანოთ ლესბოს, გეი და ჰომოსექსუალი, ხო? პრინციპში საუბარი იმაზე, რომ არის სექსუალური, ეს არ უკვე ტოლვის თავისებურება, ტოლვა საკუთარი იდენტური სქესის მიმართ. ამ შემთხვევაში გეი და ლესბოს ნიშნავს, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სექსუალური ტოლვა იდენტური სქესის მიმართ, ხოლო ბისექსუალი ნიშნავს, რომ სექსუალური ტოლვა არის ორივე სქესის მიმართ.